მოგესალმებით მარიამას, გიბრუნდებით პლანეტები ნიუს და დღეს იქნება თქვენი გამოკითხვა. პირველი კითხვა. როგორ ხართ? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა პლანეტები ნიუს გადაცემაში მოწვევისთვის. მოხარული ვარ, რომ თქვენი სტუმარი ვარ. მშვენიერ განწყობაზე ვარ. ძალიან მიხარია ყოველთვის თქვენს გადაცემაში და თქვენთან ერთად ყოფნა. და ვისურვებდი, რომ ასეთი კარგი განწყობა გავყოლოდეს ბოლომდე. მადლობა. ეხლა გადავიდეთ სერიოზულ კითხვებზე. ბავშვობაში ფიქრობდით, რომ მასწავლებელი გამოხდოდით როდესმე თუ სხვა პროფესიას აწვებოდით? აწვებოდით არა ის კიდე. აწვებოდით რა? დააპაუზო. დადეთ მას. ორი, ერთი. ძალიან დიდი მადლობა, მიხარია რომ კარგად ხართ. ეხლა გადავიდეთ სერიოზულ კითხვებზე. ბავშვობაში გინდოდათ, რომ მასწავლებელი გამოსულიყავით თუ რამე სხვა პროფესია გსურდათ? და დავფიქრდე. უპირველეს ყოვლისა გეტყვით იმას, რომ ეს პროფესია, მასწავლებლობა და სწავლების პროცესი ყოველთვის მიზიდავდა და მაინტერესებდა. და ბავშვობაში, თქვენს ასაკშიც და კიდევ უფრო მოზრდილობაში, ყოველთვის მომწონდა, როდესაც მეცადინეობის დროს წარმოვიდგენდი ჩემს წარმოსახვით აუდიტორიას და მათ უხსნიდიან ვესაუბრებოდი. მოგვიანებით, როდესაც უკვე დადგა საკითხი ჩემი სამომავლო პროფესიის არჩევისა, როდესაც ჩემი, ასე ვთქვათ, სწავლის სფერო ავირჩიე, თავიდან მოაზრებული არ მქონდა, რომ მინდოდა მასწავლებელი ყოფილიყავი, თუმცა მოხდა ასე და დღესდღეობით ძალიან კმაყოფილი და ბედნიერი ვარ იმით, რომ თქვენნაირ ბავშვებთან მიწევს ზოგადად ყოველდღიური ურთიერთობა და ეს ძალიან მავსებს და მაბედნიერებს. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ახლა გადავართ შემდეგ კითხვაზე. რამდენი წელია მწვანე სკოლაში მუშაობთ? მადლობა ამ შეკითხვისთვისაც, რა თქმა უნდა, ლიზი. ამ სკოლაში ვასწავლი მეოთხე წელია თითქმის, თუ ჩავთვლით იმას, რომ თავდაპირველად დავიწყე, ასე ვთქვათ, ასისტენტობით, არა ვამბობ სწორად. მეოთხე წელია, მაგრამ კეთავი დამიტყვი. ხო. მადლობა ამ კითხვისთვისაც, ლიზი, რა თქმა უნდა. ამ სკოლაში ვასწავლი თითქმის უკვე მეოთხე წელია. თუ ჩავთვლით იმას, რომ თავიდან გამოცდილების დაგროვების მიზნით, ასე ვთქვათ, გარკვეული დრო სტაჟირებაზედაც ვიყავი, შემდგომ უკვე პედაგოგიური პრაქტიკაც ჩვენთან გავიარე და უკვე ძალიან ბევრი კლასი, ასე ვთქვათ, გავიცანი ამ ყველაფრის განმავლობაში და ძალიან მიხარია, რომ ამდენ მოსწავლესთან მაქვს ურთიერთობა და ჩემი წვლილი შემოგვს, ასე ვთქვათ, მათ განვითარებაში. კარგით, შემდეგი კითხვა. ვინ იყო თქვენი პირველი კლასი და რა შთაბეჭდილება გაქვთ მათ მიმართ? ჩემი პირველი კლასი, რომელთანაც დავიწყე ჩემი მოღვაწეობა, ასე რომ ვთქვათ, და მუშაობა საგანმანათლებლო სფეროში, იყო მე-6 კლასი, რომელთანაც ძალიან ბევრი რამ ვისწავლე და მეც გავიზარდე, ასე რომ ვთქვათ, როგორც მასწავლებელი და როგორც პედაგოგი. ეს იყო ჩვენი სკოლის მე-6 კლასი, ერთ-ერთი, რომლებიც უკვე საკმაოდ გაიზარდნენ და დიდები არიან და მათთან ურთიერთობა ბევრი რამ მასწავლა, რასაკვირველია და დღესაც არაჩვეულებრივი ურთიერთობა გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა. როდესმე გსურებიათ, რომ უფრო პატარებისთვის გესწავლათ, აი მაგალითად პირველკლასელისთვის ან მესამე, მე-4-ისთვის? ზოგადად, როდესაც დავიწყე თავდაპირველად ეს პედაგოგიური პრაქტიკა, თავდაპირველად მესამე
კლასი გავიცანი, თუ არ ვცდები და მესამე კლასთან 1-2 კვირა მქონდა ურთიერთობა ვესწრებოდი მათ გაკვეთილებს და ვცდილობდი რომ დავხმარებოდი სხვადასხვა საგანში. თუმცა გაცნობიერებულად მივხვდი მალევე რომ ჩემთვის უფრო კომფორტული იყო რასაკვირველია უფრო მეტად საბაზო საშუალო საფეხურის მოსწავლეებთან ურთიერთობა. ამიტომ არ ვთვლი რომ დაწყებით საფეხურზე პირველი მეოთხე კლასი კონკრეტულად უფრო კარგად ვიგრძნობდი თავს. რასაკვირველია მათთან მუშაობასაც თავისი ძალიან ბევრი დადებითი მხარე აქვს, თუმცა ჩემთვის უფრო საინტერესო და კიდევ უფრო კომფორტული არის უფრო მაღალი საფეხურები, საბაზო საშუალო საფეხური, რა თქმა უნდა, თუმცა ყველა კლასს და ყველა საფეხურს აქვს თავისი დადებითი მხარეები და აბსოლუტურად ნებისმიერ საფეხურზე მასწავლებელი იღებს ძალიან დიდ გამოცდილებას და ყოველდღიურად მათთან ურთიერთობა ყოველთვის საინტერესოა. ბოლო კითხვა თქვენ მიმართ. ესე იგი, მოვიფიქრო. ეხლა კარგი მოვიფიქრო. ესე იგი, შემდეგი კითხვა ის არის, რომ როგორ ფიქრობთ, როგორ ასწავლით? ძალიან კარგად ასწავლით, ან რამე გამოსასწორებელი გაქვთ თუ ხო, ანა, გაჩვენე. ხო, ბოლო კითხვა. კაი, ბოლო კითხვა არის ის, რომ თქვენი აზრით თქვენ კარგად ასწავლით თუ რამე გამოსასწორებელი გაქვთ მაგალითად აუდიტორიის მიმართ, რომ უფრო თავდაჯერებულება გინდათ თუ რამე არის ისეთი, რაშიც ეჭვგებარებათ რომ კარგად გამოგდით? მადლობა ამ კითხვისთვის, ძალიან საინტერესო შეკითხვა, მაგრამ ამაზე რა თქმა უნდა მე ვერ გიპასუხებთ და ამაზე პირიქით თქვენგან დამჭირდება და ჩემი მოსწავლეებისგან ალბათ პასუხი. ერთს გეტყვით, რომ მასწავლებლის პროფესია არის ისეთი, რომელსაც სჭირდება ყოველდღიურად და სულ მუდამ განვითარება. ეს არის ისეთი პროფესია, სადაც შეგეძლება რომ ექიმთან წადი. ეს ამოჭერის და მე ხო, ეს არის ისეთი პროფესია, სადაც ყოველდღიურად ვითარდება პედაგოგი, ამიტომ იმის განცდა, რომ მე ახლა სრულფასოვანი და შემდგარი პედაგოგი ვარ, არ ვიცი, ძალიან იშვიათად ალბათ რომ გქონდეს ადამიანს, ყოველ შემთხვევაში ჩემ თავზე შემიძლია ეს თქვა, რომ მეც ყოველდღიურად ვიზრდები და ვითარდები თქვენთან, მოსწავლეებთან ურთიერთობის პროცესში. ამიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ხარვეზი მექნება, ძალიან ბევრ შეცდომასაც დავუშვებ, თუმცა თავარი ის არის ფიქრობ ნებისმიერ პროფესიაში და განსაკუთრებით ამ პროფესიაში, რომ ჩვენს პედაგოგებიც ყოველდღიურად ვცდილობთ განვითარებას და იმას, რომ უკეთესები გავხდეთ თქვენთვის. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო ბოლო კითხვა. მე კიდე დავამატებ, რომ თქვენ ძალიან კარგად ასწავლით. მე პირადად ბევრი რამე შევისწავლე და ვფიქრობ, რომ ყველა მასწავლებელი თქვენნაირი უნდა იყოს და საჭიროა სახში გაგვიშვას. და ეს ჩვენი სტუდიის ბოლო კითხვა იყო პლანეტები ნიუს გემშვიდობებად. ეს იყო მარიამ გიორგაძე და მოხდით მადლობას.